2007 წლის 12 მაის საინფორმაციო საშუალებებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ ერთი სისხლის სამართლის საქმის გახსნის შესახებ ინფორმაცია გაავრცელა. გამოძიებას არც მოწმეყოლია და არც თვითმხილველი საქმე მართლაც ერთადერთი დეტალით დაიწყო და გამოძიებამ სწორედ აქედან დაიწყო საქმის გამოძიება. მოჭრილი ხელი დიღომში მტკვრის ნაპირზე დაახლოებით 3 თვის წინ ბავშვებმა იპოვეს. ეს იყო ერთადერთი სამხილი. კრიმინალისტებმა დანაშაულის სხვა კვალი ადგილზე ვერ აღმოაჩინეს. ხელს რაიმე სხვა დაზიანება არ აღინიშნებოდა. არანაირი და თუ დავათვალიერეთ დეტალურად არავითარი არანაირი ნიშნები არ ქონდა. თუ აღმოაჩინეთ შემთხვევის ადგილას რამე იცეთი რაც ხელსაწყოდი იქნებოდა გამოძიებისთვის, რამე ინფორმა კონკრეტული ინფორმაციის მიცემ. ვერანაირი სხვა მტკიცებულება ვერ იქნა ამოღებული. კურიერის სიუჟეტიდან ირკვევა, რომ რესტორან წისქვილის უკან ნაპოვნის ხეულის ნაწილი ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში გადააგზავნეს. ჩატარდა დნმ-ის ანალიზიც. აღებული ნიმუშებით დადგინდა, რომ ხელი 37 წლის ქალის იყო. ხელიდან მოხდა ნიმუშის აღება ქსოვილის. შესაბამისად ქსოვილიდან გამოიყო დნმ, ექსტრაქცია. ექსტრაქცია მიღებული იქნა ძალიან კარგად, ანუ რაოდენობა დნმ-ის აღმოჩნდა საკვლევი, მასალი საკვლევი ობიექტისთვის საკმარისი. ანალიზით დადგინდა, რომ პოლიციის მიერ ნაპოვნი ხელი 3 თვის წინ დაკარგულ ნათია ჯიჯავაძეს ეკუთვნოდა. შინაგან საქმეთა სამინისტრო მკვლელობაში ეჭვმიტანილებად დიმიტრი მერაბიშვილი და პოლიციის თანამშრომელი გიორგი უნგიაძეს ცნო. მკვლელობის ოფიციალური ვერსია, რომელიც მაშინ მედიით გავრცელდა, ასეთი იყო. ეჭვმიტანილებმა ნათია ჯიჯავაძე $29,000 გამომოკლეს. დიმიტრი მერაბიშვილმა ნათია ჯიჯავაძე თურქეთში გაიცნო. 2007 წლის იანვარში ისინი ბათუმში დაბრუნდნენ და ერთად ესპანეთში წასვლა დაგეგმეს. გასამგზავრებლად ნათია ჯიჯავაძემ ქობულეთში სახლი გაყიდა და ეს ამბავი ოჯახს შეატყობინა. თვითონ და მერაბიშვილი კი თბილისში გამოემგზავრნენ. პოლიციის ვერსიის თანახმად სწორედ ამ თანხის ხელში ჩასაგდებად მერაბიშვილმა მეგობარ პოლიციელ უნგიაძესთან ერთად ნათიას მოკვლა განიზრახა. ამავე ვერსიის მიხედვით გლდანულას ერთ-ერთ ბინაში, რომელიც უნგიაძის დეიდაშვილის საკუთრება იყო, ის ჯერ გაგუდეს. შემდეგ მერაბიშვილმა გვამი აბაზანაში დაანაწევრა და კვალი სასაბნევად ნაგავსაყრელზე, რესტორან წისქვილის უკან გადააგდო. უკვე ინტენსიური მუშაობა დაიწყო დაახლოებით ერთი თვის უკან. ჩატარებული იქნა უამრავი, რა ვიცი, ურთულესი საქმე იყო, მოგეხსენებათ, ახლა შინაარსიდან გამომდინარე ხვდებით, აშრომატევადი სამუშაოები იქნა ჩატარებული და მიღწეული იქნა წარმატებული შედეგი. პოლიციამ ეჭვმიტანილ მერაბიშვილის ჩვენების დანაშაულის ადგილზე შემოწმებას ჟურნალისტთა კორპუსიც დაასწრო. ბახჩობა უშუალოდ აბაზანაში მოხდა. ყალი ის აბაზანაში. ბახჩობის შემდეგ მამის დანაწევრიანება სამოხდა. აქვის აბაზანი ოთახში. შინაგან საქმეთა სამინისტრომ და პროკურატურამ გამოძიება დაამთავრეს და საქმე სასამართლოს გადასცეს. პირველი ინსტანციის განაჩენი 2007 წლის 27 დეკემბერს დადგა. დიმიტრი მერაბიშვილს პროკურატურის მოთხოვნით მოსამართლემ საპროცესო შეთანხმება გაუფორმა, რადგან მან ითანამშრომლა გამოძიებასთან. აღიარა დანაშაული და თანამზრახოლად გიორგი უნგიაძე დაასახელა. მას განზრახ მკვლელობისათვის 13 წლის პატიმრობა მიესაჯა. გიორგი უნგიაძის წინააღმდეგ ბრალდებას ჰქონდა ორი სამხილი. ერთი მერაბიშვილის განთქმითი ჩვენება, მეორე უნგიაძის ნათესავის ბინაში ფარდიდან გამოძიებამ ამოიღო ერთი წვეთის სისხლი. ექსპერტიზამ დაადგინა, რომ ეს ერთი წვეთის სისხლი ეკუთვნოდა ნათია ჯიჯავაძეს. რადგან ბინა უნგიაძის ნათესავის საკუთრება იყო, გამოძიებამ ეს მის წინააღმდეგ გამოიყენა. თვითონ გიორგი უნგიაძის ყოფნის რაიმე დამადასტურებელი ნიშანი პოლიციამ ვერ აღმოაჩინა. მოსამართლემ გიორგი უნგიაძეს, რომელიც მკვლელობასთან რაიმე კავშირს ბოლომდე უარყოფდა, 19 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. მერაბიშვილი განაჩენით კმაყოფილი დარჩა. უნგიაძემ კი საქმე სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრა. 3 თვის შემდეგ დიმიტრი მერაბიშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარესდა და მასთან მისივე ძმა მერაბი შევიდა მოსანახულებლად. ძმამ ავადმყოფი პატიმრის ნახვის შემდეგ მასთან დიმიტრის თხოვნით მოძღვარი შეაგზავნა. დიმიტრი მოძღვარს აღსარებაში მკვლელობის საქმის ახლებული ვერსია მოუყვა და ადვოკატის აყვანა მოითხოვა. ჩემი საქმეში ჩართვის მომენტისათვის ეს იყო 2008 წლის 21 მარტი. დიმიტრი მერაბიშვილის მიმართ განაჩენი უკვე იყო საპროცესო შეთანხმებით შესული კანონიერ ძალაში, ხოლო უნგიაძის მიმართ კი საქმე განიხილებოდა სააპელაციო სასამართლოში. ჩემი ჩართვა საქმეში განაპირობა მერაბიშვილის მსურველმა, მისმა მიზანმა, რომ სააპელაციო სასამართლოში ეთქვა სრული სიმართლე საქმის გარემოებათა შესახებ.
ადვოკატმა გიორგი ჭიკაიძე მერაბიშვილის ჩვენებას განცხადების სახე მისცა და ის სააპელაციო სასამართლოში წარადგინა. დაახლოებით 2 საათის შემდეგ 2-3 საათის შემდეგ რაც მე განცხადება შევიტანე დამატებითი დაკითხვის მოთხოვნით მერაბიშვილის, რომელსაც თვითონ ითხოვდა 24 მარტს, მაშინ შედის სახაზირო ადვოკატი, რომელიც მერაბიშვილს იცავდა საქართველოს სასამართლოში და მერაბიშვილმა შემდეგში მითხრა, რომ მას არც კი დაუმალავს ადვოკატს. უთხრა, რომ იგი შევიდა პროკურორის დავალებით მასთან, რომ არ შეეცვალა ჩვენება. განცხადების საფუძველზე ადვოკატი მერაბიშვილის დაკითხვას ითხოვდა. პროკურორი დავით ხიზანაიძე მერაბიშვილის დაკითხვის წინააღმდეგი იყო, თუმცა მოსამართლე ბრალდებული მაინც დაკითხა. შეცვლილ ჩვენებაში დიმიტრი მერაბიშვილმა კვლავ დაადასტურა, რომ ნათია ჯიჯავაძე თავად გაგუდა, დაანაწევრა და ნაგავსაყრელზე წაიღო. მე და ნათიამ გეგმავდით, რომ სამუშაოდ წავსულიყავით ესპანეთში და იგი მთხოვდა, რომ წასვლამდე გამეცნო მისთვის ჩემი ოჯახი. მე კი მყავს მეუღლე და ორი შვილი და სულაც არ მინდოდა, რომ მისი მიზეზით ოჯახი ამრეოდა. მე ნათიას უთხარი, დაწექი მასაჟს გაგიკეთებ მეთქი. ნათია საწოლზე დაწვა პირქვე და მე მას დავუწყე მასაჟის გაკეთება. დაახლოებით 9:30 საათი უკეთებდი მასაჟს ზურგის მიდამოებში. როდესაც მასაჟის კეთება დავიწყე კისრის არეში, უცბად თავში გამიელვა, რომ ეს მე თავს არ გამანებებს და არ მომეშვება და ჩემს ოჯახს დამიგრებს მეთქი. მე ნათიას კისერში ძლიერ წაუჭირე, ისე რომ მან ხმის ამოღებაც ვერ მოასწრო, მხოლოდ თავს და ფეხებს იქნებდა. დაახლოებით 3-4 წუთში ნათიამ მოძრაობა შეწყვიტა. დიმიტრი მერაბიშვილი ამბობს, რომ დანაშაული ჩაიდინა მანამდე, სანამ თურქეთიდან დაბრუნების შემდეგ გიორგი უნგიაძეს ნახავდა. ბატონო მოსამართლე, მე ვადასტურებ, რომ გიორგი უნგიაძეს არანაირი მონაწილეობა არ მიუღია ნათია ჯიჯავაძის კვლელობაში. ის საერთოდ არ იცნობდა ნათიას და მისი არსებობის შესახებ გაიგო მხოლოდ ჩემი მონაყოლის შემდეგ. დიტო მერაბიშვილი და გიორგი უნგიაძე გლდანის მერვე მიკრორაიონის 27 კორპუსში ერთ სადარბაზოში გაიზარდნენ. ისინი ოჯახებით კარგად იცნობდნენ ერთმანეთს, მეუღლეებიც მეგობრობდნენ. რამდენიმე წლის წინ მერაბიშვილებმა სახლი გაყიდეს და სოფელში გადავიდნენ საცხოვრებლად. დიმიტრი კი მეუღლეს გაშორდა და თურქეთში წავიდა სამუშაოდ. საერთოდ არანაირი არც ტელეფონით კონტაქტი, არაფერი. საერთოდ რა, არანაირი ურთიერთობა არ აქვს დიტოს და გიორგის. და დიტო რო ჩამოდის, მოდის ჩვენთან სახლში. მოდის ჩვენთან ისიც იმ მიზნით, რომ გიორგისთან არა, ჩემთან მოდის. უნდა ცოლს შევარიგო. მე და დიტოს ცოლი რუსიკო ცინცაძე მეგობრობდით. ეკა უნგიაძე იხსენებს, რომ დიტო მათთან სახლში 30 იანვარს ახალი ფოლკსვაგენით მივიდა, მაგრამ ბინა ჯერ არ ქონდა ნაქირავები. დიტომ რომ მითხრა სტაიანკაზე გავათენე ღამეო, გადავირიე, მაგრად შემეცოდა ძალიან. იმ დღეს დიტო რო წავიდა 30-ში ჩვენგან. გიორგი შევჭამე, გიორგი მოდი დიტოს გდანულის გასაღები ვათხოვოთ თქო, ჩვენ ნათესავი არ, გიორგის დეიდაშვილი არის დიმიტრი და კეტილი სახლი აქვთ. ნუ გიორგიმ რა გასაღები უნდა მიწიო, ხო არ გადაირიეო დიმიტრი, მაგრამ გასაღებს მისცემს ვინმე, სანა. დიტომაც თხოვა მერე და მისცეს გასაღები. რომელ რიცხვში შევიდა, ხო არ შეიძლება ამ პირველში. პირველ თებერვალს როგორც ეკა იხსენებს, დიტო მერაბიშვილი გდანული სახლში გადავიდა საცხოვრებლად. მეორე დღეს კი გიორგის თხოვა სათვალის საყიდლად პეკინზე გამომყევიო და რონიკოში სათვალის შეკვეთა მისცეს. გიორგის უთხარი ვჭამოთ მეთქი. რონიკოს გვერდით პატარა კაფეში შევედით და რაც ახლა თქვენ მოგიყევით, ყველაფერი გიორგის უთხარი. მან მითხრა წამოდი ის ადგილი მანახე, სადაც ცხეულის ნაწილები გადაყარეო. წავედით, მაგრამ იქ რაღაც დახეული პარკები ეყარა და ვერაფერი ვნახეთ. გიორგი მკითხა, ნათიას ტელეფონი არ ქონდაო? მე მოვატყუე და ვუთხარი, რომ არა მეთქი. სინამდვილეში დამალული მქონდა. მას მერე ხან სახლში ვიყავი, ხან მამიდაშვილთან, ხან ბიძაშვილთან. მერე 4 აპრილიც მოვიდა და წამალზე დამიჭირეს. წამალი ჩემს ჯიბეში საიდან მოხვდა არ ვიცი, მაგრამ ვაღიარე, რომ ჩემი იყო. მერაბიშვილის დაკავებამდე ნათია ჯიჯავაძეს მისი მშობლებიც ეძებდნენ. მათ დიტოს მშობლებსაც მიაკითხეს, იმიტომ რომ ბათუმიდან ნათია დიტოსთან ერთად წამოვიდა. ამ დროს პოლიციას უკვე ნათიას გვამის ნაწილი ნაპოვნი ჰქონდა და ანალიზით მისი ვინაობაც დადგენილი იყო. დიტოს ნარკოტიკზე დაკავების შემდეგ მისი დისკმარიც დაიკითხა. მან გამოძიებას უთხრა, რომ დიმიტრი დროებით პოლიციელ გიორგი უნგიაძის ნათესავის ბინაში ცხოვრობდა. მერაბიშვილი აცხადებს, რომ დაკავებიდან 2 თვის შემდეგ პროკურორმა მას ნათიას მკვლელობის ისტორია საპატიმროში მოუყვა და ბრალიც წაუყენა. დიმიტრი მერაბიშვილს ეჭვი შეეპარა, რომ ის გიორგი უნგიაძემ გათქვა, რადგან მხოლოდ მისთვის ჰქონდა მონოყოლი მკვლელობის შესახებ. ეჭვი განსაკუთრებით იმან გაუმძაფრა, რომ პროკურორმა მას უნგიაძის ნათესავის ბინაც უხსენა. გიორგის ვენდე ყველაფერი მოუყევი და ვიფიქრე, პაგონების მომატების მიზნით ჩამიშვა მეთქი.
ვიფიქრე ჩაშვება ეგრე არ უნდა მეთქი და გიორგი იმიტომ დავასახელე. თავდაპირველად ეს იყო მიზეზი რომ დავასახელე. თან ვიფიქრე სასჯელით შემისუბუქდება მეთქი. სასამართლოს ხდომები დაიწყო და წინასწარ გამოძიებაში დაკითხული მოწმეები სასამართლოზეც დაიკითხნენ. მათ შორის მერაბიშვილის სიძეც, რომელმაც იგივე ჩვენება დარბაშიც გაიმეორა, რაც პოლიციის სამართველოში. დიმიტრიმ სასამართლო დარბაში გაიგო, რომ მისი ამბისის დეტალები გამოძიებისათვის უნგიაძეს არ უთქვამს. გიორგი უნგიაძის დეიდაშვილის ბინაში რომ ცხოვრობდი, ამის შესახებ თორმე ჩემს სიძეს უთქვამს გამომძიებლისთვის. ჩემას სიძემ ჩემი დისგან იცოდა ამის შესახებ. მე კი მეგონა, რომ ჩემი ბინაში ცხოვრების შესახებ გამოძიებამ უნგიაძისგან შეიტყო და ვიფიქრე ყველაფერი მოყვა მეთქი. დასკვნები პროკურორის მონაყოლის შესახებ მერაბიშვილმა მოგვიანებით გამოიტანა. ჩემი აზრით, პროკურორმა რომ გაიგო გიორგის სახლში ცხოვრობდი, დეტალები ერთმანეთს მიაბა. დანარჩენი ყველაფერი ცნობილი იყო. გვამი ნაპოვნი იყო. ადგილი იცოდნენ. ნათია მე მყავდა წამოყვანილი. სასამართლოს დამთავრებამდე დიმიტრი მერაბიშვილმა ადვოკატის მეშვეობით კიდევ ერთი გარემოების შესახებ შეატყობინა მოსამართლეებს. მე გავაკეთე განცხადების ტექსტი, მისი ცხადე კარნახის საფუძველზე, ჩემი სახელით გავაკეთე ეს განცხადება. ცუდა და გამეცხმოვანებინა სასამართლოში, მაგრამ სასამართლო ამის საშუალება არ მოცა იმ მიზეზის გამო, რომ მე არ ვიყავი მხარე. მერაბიშვილს არ გაუსაჩირებია, მისი ვიყავი როგორც ფაქტური, როგორც მოწმის ადვოკატი, რომ მხარე არ ხარო, არ მოცა საშუალება. მაშინ მთხოვე უნგიაძის ადვოკატს და მან გაახმოვანა, მაგრამ საწუხაროდ სასამართლო არ დაინტერესდა ამ გარემოებით. ამის მიუხედავად მერაბიშვილმა მაინც მიწერა მოსამართლეს ვრცელი წერილი. წერილში მან, როგორც აცხადებს, მკვლობის ადგილი გაამხილა. მითხრა მიახლოებითი, რომ მდებარეობდა ვარკეთილის დასახლებაში და შეეძლო ადგილი ჩვენებინა თუ მიიყვანენ. მაგრამ მისამართი არ დაუმახსოვრები. მე გავედი ვარკეთილში იმ ადგილზე, მიახლოებით ადგილზე, სადაც მითხრა, გავაკეთე მონახაზი ყველა შენობის, კორპუსის, საცხოვრებელის, დაასვენებელი თუ მისასვლელი ბილიკის თუ სამანქანო თუ ფეხით. და ამით შევძელით მერაბიშვილთან ერთად, მეპოვა და მეტკინა ეს ბინა. მერაბიშვილმა დეტალურად აღწერა იმ ბინის ოთახების განლაგება. ადვოკატის დახმარებით ჩვენც მივაკვლიეთ მერაბიშვილის მიერ აღწერილ ბინას, რომელიც მის მონაყოლს ზუსტად დაემთხვა. ჩემს მიერ დანაშაული ჩადენილი იქნა ზუსტად იმ ვითარებაში, როგორც ეს სააპელაციო სასამართლოში ჩვენების მიცემისას აღწერა. მაგრამ იგი მოხდა არა დიმიტრი გიორხელაშვილის კუთვნილ შენობაში, არამედ ჩემი ამ ბინაში შესვლამდე. ბინაში, რომელიც ვიქირავე მაკლერის მეშვეობით და რომელიც მდებარეობს ვარკეთილის მეტროსთან ახლოს. 9 სართულიანი სახლის მეექვსე სართულზე, ლიფტიდან ხელმარცხნივ. ბინა არის სამოთახიანი. შესასვლელი კარიდან პირდაპირ არის ოთახი, რომელიც გადაკეთებულია. მასში სანახეროდ არის ფიცრის იატაკი, სანახეროდ ბეტონის. სწორედ ამ ოთახში მოხდა ნათია ჯიჯავაძის დახრჩობა. კარიდან ხელმარცხნივ ერთად არის ტუალეტი და აბაზანა, სადაც მოხდა გვამის დანაწევრება. უფრო მარცხნივ ორი ოთახი, შუაში პატარა კორიდორით. კარიდან ხელმარჯვნივ კი სამზარეულო. აღნიშნული ბინის მისამართი მე არ ვიცი, მაგრამ შემიძლია ჩვენება. მისი ჩვენება შეუძლია ჩემს ადვოკატსაც, რომელმაც ჩემი აღწერის მეშვეობით ზუსტად დაადგინა ის. დანაშაულის იარაღი, დანა. მე ჩავაგდე სადარბაზოს ლიფტში. მასზე დანაშაულის კვალი ალბათ არ იქნება, რადგან მე ის კარგად გავრეცხე. დიმიტრი მერაბიშვილი წერილში ზუსტად მიუთითებს, რომ 25 იანვარს შევიდა ნაქირავე ბინაში. 26 იანვარს მოკლა ნათია ჯიჯავაძე. გვამი გაიტანა და საღამოს ბინიდან გავიდა. ბინის მესაკუთრე ქალბატონს, რომელიც იქნებოდა დაახლოებით 45 წლამდე, უთხარი, რომ ვიყავი მეუღლესთან ერთად. ვაჭრობდით ლილოს ბაზრობაზე. გადავიხადე ერთი თვის ბინისკი $150 ოდენობით. მეორე დღეს კვლობის შემდეგ, საღამოთი, ეს უკვე იყო 2007 წლის 26 იანვარი, მე ტელეფონით დავკავშირდი ბინის მესაკუთრეს და უთხარი, რომ სიდედრი გამიხდა ცუდად, რის გამოც მეუღლე სასწრაფოდ წავიდა. მეც ვაპირებდი წასვლას და ვთხოვე, რომ ფული უკან დაებრუნებინა. დიასახლის მომითხარ, რომ ფულის ნაწილი მაკლერს გადაუხადა და მთლიანად ვერ დამიბრუნებდა. დაახლოებით 9:30 საათის შემდეგ ჩემთან ნაქირავე ბინაში მოვიდა ორი 18-19 წლის ახალგაზრდა გოგონა, რომლებმაც მომიტანეს $80. მე მათ გამოვართვი ფული, გადავეცი გასახები და ბინა დავტოვე. ჩვენ ბინის მესაკუთრეს მივაკითხეთ. მან არის სურვა კამერის წინ გამოჩენდა და კითხვებზე წერილობით გვიპასუხა.
Zamtris ert sagamos maklerma momiqvana mdgmuri. Sashualo simagli satualebiani mamakatsi, romelmats ertitvis biniskira $150 tsinastar gadamikhada da chems binashi shevida satskhovreblat. Mana mixna rom chamosuli iqo da vajrobda Lilus bazrobaze. Sagamos binaze mivakitxe, rata menakha gaziz da Denis mritskhvelis machoneblebi. Binashi damkhda akhalgazrda khali. Otakhshi tsioda da vutkhari adielebs, chais da churchels gamogigzavni metki. Martlats chavalage da gavugzavne. Meore dghis mamakatsi mirekavs. Gadavdivar da puli damibruneo. Me vutkhari rom natsili maklers miveci da rats damcha dagibruneb metki da martlats shuls gavatane. Tkmurma tsasulis mizeza damisakhela rom titkos sidedri gaukhda avat da sastrapot brundeboda rayonshi. Rom gadavadi churcheri da parki khelukhlebeli damkhda. Natia Jijavadzis mshoblebits adasturebe rom man bolojer sakhshi 26 yanvars darega. 26 damireka de metsavedi sat tu kve 50 gavtsildio da imashi tsavedio ra tkia sabernetshi shevdivaro. Esegi mogvatqila. Natias telefonits amonatseris mikhedvit 26 yanvars tsqets funktsionirebas. Dasatsqishi gamudzieba mjurnalistebs 28 yanvari atsnoba mqrelobis tarighat. Natia Jijavadze savaraudot 28 yanvars gdanulashi. Magram es tarighi gamudziebas aratsqobda, radgan Ungiadzis binashi is satskhorobla Tebervalshi shevida da Ungiadzis ertaderti samkhili zalas kargavda. Mqrelobis adgilis mogvianebit gamkhelas Dimitri Merabishvili asexsnis. Agneshnuli shasakheb saapelatsio sasamartloshi chvenebis mitsemisas იმიტომ არ განაცხადე რომ საქმეში არის მტკიცებულებები რომლის თანახმადაც დიმიტრი გიორხელაშვილის კუთვნილი ბინიდან ამოღებული იქნა სისხლის მაგვარი ლაქები რომელიც ექსპერტიზის დასკვნის თანახმად თურმე ეკუთვნის ნათია ჯიჯავაძეს ნათია ჯიჯავაძე იმ ბინაში საერთოდ არ ყოფილა და საიდან აღმოჩნდა იქ სისხლის ლაქა მე ეჭვი მქონდა რომ ეს მტკიცებულებები გამოძიებამ შეგნებულად გააყალბა და ამ მიზეზიდან გამომდინარე არ მსურდა ვირთარების გამწვავება იგი შეშობდა ცხადია რომ გახმაურდებოდა კრონების ადგილი იყო სხვა აქედან მაშინ ბუნებრივია დადგებოდა საკითხი რომ თუ კრონების ადგილი სხვა იყო მაშინ საიდან გაჩნდა საქმეში რომ მინდა როგორ ამოიღეს სისხლი და როგორ აღმოჩნდა ეს სისხლი ჯიჯავაც უნდა დამდგარი იყო კონკრეტული პირების მათ შორის ექსპერტების სხვების პასუხისმგებლობის საკითხია რა ხო და აქედან გამოდერ მას ეშინოდა რომ აქ მისი მართაც რომ ეს არ მომხდარიყო იქ საკე პროკურორის გამოძიებლის თუ ექსპერტის სხვის პასუხობს საკითხი აი საშინებდა მე მინდოდა მე შესულიყო მამაო რა ახსარებაზე რა რა ჩაებარებინა ახსარება თვითონაც ითხოვდა თვითონ ახსარებას რა როცა გამოვიდა მამაო ახსარების მერე თვითონ უთხრა რომ ჩემს მას უთხარიო ეს აი ამ მონაკვეთთან დაკავშირებით რომ ცილი დავწამეო რა და ადვოკატი ამიყვანოს რომ ეს გამოვიდესო ჩემი სიტყვა რა და მივიდეს იქ სადაც ეჭვარა სასამართლომდე რა და ამის მერე გაიგო რომ სრული სიმართლე თქვა მაშინ რა და მას სინანულით იძახდა რომ ცილი დავწამეო რა სუცრემლიზდიოდა უწყვეტად თვალიდა თან როცა გძრობდა რომ შეცდომების გამოსვლებაც მისთვის უკვე ფაქტობრივად მკვლელობის შეუძლებელი იყო ამიტომ გულიცურდა ის მეორე შეცდომა მაინც გამოესწორებინა და კითხულობდა რა ეშველებოდა და რა იქნებოდა და როგორ იქნებოდა დიდხანს ყოყმანობდი მერე ჩემი თავი ვაიძულე ბიძგი მომეცა мама უსველაპარაკე წინა დღეებში მასთან ახსარებაზე ვიყავი მადლობა ღმერთს რომ ბოლოს და ბოლოს გადავწყვიტე ამ სიტყვების დაწერიდან მალევე დიმიტრი მერაბიშვილი ციხის რესპუბლიკურ საავადმყოფოში გარდაიცვალა. სააპელაციო სასამართლომ დააკმაყოფილა პროკურორ დავით ხიზანაიძის შუამდგომლობა და არ გაიზიარა მერაბიშვილის მონათხრობი. პროკურორი ამტკიცებდა, რომ მას აქვს კიბო და უსაფუძვლოდ ცდილობდა უნგიაძის გადარჩენას. სასამართლო კოლეგია მანუჩარ კაპანაძის თავმჯდომარეობით გიორგი უნგიაძეს 19 წლის პატიმრობა ძალაში დატოვა. მოსამართლე მერაბიშვილის ისჩვენება გაიზიარა, სადაც მან თანამონაწილედ უნგიაძე დაასახელა. განაჩენის სამოტივაციო ნაწილში მანუჩარ კაპანაძემ ჩაწერა, რომ თითქოს მერაბიშვილმა ზუსტად მიუთითა ის მაღაზია, სადაც შეიძინა ცელოფანის პარკები და ჟელე. ჩვენ მივაკითხეთ გლდანულაში მაღაზიის პატრონს. ვიცი, ახლა მეკითხებით, აი ეს ტევადი პარკები როა, კლეჩატი, თურქული პარკები როა, მაგრამ მას ეთი არ ქონია. ამის შესახებ გამოძიება მათ იცოდა, რადგან მათ ჩვენზე ადრე გადაამოწმეს მერაბიშვილის პირველი ჩვენების შეუსაბამობა, თუმცა ეს ფაქტი საქმეში არ ფიგურირებს. ადრე კი კითხეს. კითხეს, მაგრამ მასაც ისე უთხარით და ნახეს კიდევაც, რომ ასეთი არაფერი არ ქონდა. მანუჩარ კაპანაძე განაჩენში წერს:
ძნელი დასაჯერებელია ისეთი ზუსტი აღნაგობის პიროვნებას, როგორც დიმიტრი მერაბიშვილია, რომელსაც დანაშაულის ჩადენის პერიოდშიც, როგორც თვითონ აცხადებს, ჰქონდა გაუსაძლისი ტკივილები წელის არეში, ერთი საათის განმავლობაში მარტოს მოეკლა ნათია ჯიჯავაძე. დაენაწევრებინა მისი გვამი და მარტოს გაეტანა სახლიდან. ნათელია, რომ მერაბიშვილი სააპელაციო სასამართლოსათვის მიცემული ჩვენებით ცდილობს მართლმსაჯულება შეიყვანოს შეცდომაში და პასუხისმგებლობა აცილოს მკვლელობაში თანამონაწილე გიორგი უნგიაძეს. სინამდვილეში დაკითხვის დროს მერაბიშვილმა საპირისპირო განაცხადა. ისეთი ტკივილები მქონდა, ფეხს ვერ ვადგამდი. ტკივილებმა თურქეთში რამდენჯერმე შემაწუხა. აქ რომ ჩამოვედი, არ შეუწუხები ვარ. გიორგი უნგიაძე 19 წლიან სასჯელს გლდანის იზოლატორში იხდის და უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილებას ელოდება.